გამარჯობა პატივცემულო მაყურებელო. გადავწყვიტე მაილს სპამერი დავასრულო და შედეგი განახოთ. ვეცდები კოდი უფრო დეტალურად განვიხილო. ვისაც არ გაქვთ წინა ვიდეო ნანახი, დიდი ალბათობით ვერ გაიგებთ თუ რაზე ვსაუბრობ. ასე რომ ჯერ პირველ ნაწილს უყურეთ და შემდგომ ამ ვიდეოს მოუბრუნდით. ვიდეოს ლინკს აღწერაში დაგიტოვებთ. ესეც და წინა ვიდეოც ატარებს შემეცნებით ხასიათს და არავითარ შემთხვევაში არ მოგიწოდებთ ამ ხასაწყოს ბოროტად გამოყენებისკენ. მოდით დავიწყოთ კოდის გარჩევა. თქვენი დროისა და ჩემი ნერვების დაზოგვის მიზნით გავარჩევ დაწერილ კოდს. ვიდეოს ჩაწერის დროს მაინც და მაინც არ ვარ მიჩვეული კოდის წერას, მაგრამ ამას დრო და დრო გამოვასწორებ. პროექტის სახალხალში გვხვდება რამდენიმე ფაილი. logo.txt წარმოადგენს ASCII სიმბოლოებისგან შემდგარ პროგრამის სახელს, რომელიც უნდა ამოვიკითხოთ. ამის გაკეთება მოდულებითაც არის შესაძლებელი, თუმცა ეს ჩემთვის ბევრად მოსახერხებელია. mail.txt ინახება დასატესტი მაილის მონაცემები, mail_spam.py ფაილი, სადაც დაწერილია ფუნქციები, რომელიც უნდა დაიმპორტირდეს main.py-ში. გადავიდეთ mail_spam.py-ში, სადაც გვხვდება თქვენთვის ნაცნობი ორი მოდული, smtp-lib და email_mime_text. smtp-lib ქმნის ისეთი ტიპის ობიექტს, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ მაილების გადასაგზავნად, ხოლო email_mime_text-ის ფუნქცია mime_text გამოიყენება ტექსტური ტიპის მონაცემთა სამუშაოდ. თუ გინდათ ამ ორი მოდულის დაწვრილებით შესწავლა, დოკუმენტაციას აღწერაში დაგიტოვებთ. მოცემული 5 არგუმენტიანი ფუნქცია კოდის ძირითადი ნაწილია და მისი მეშვეობით იგზავნება შეტყობინებები მეილზე. სერვერ ობიექტში ინახება პლატფორმა და პორტი. პლატფორმაში იგულისხმება ამ შემთხვევაში Gmail-ი. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ სკრიპტით მხოლოდ Gmail-თან შეგვიძლია მუშაობა, მაგრამ ამის შესვლა შესაძლებელია. ჩვენ მონაცემთა გადასაგზავნად ვიყენებთ SMTP პროტოკოლს, რომელიც სტანდარტულად 25 პორტზე მუშაობს, მაგრამ მე 597-ს გამოვიყენებ. ზოგადად ყველა ქსელური პროტოკოლი განსაზღვრულ პორტზე მუშაობს. ეს ქსელებს ეხება, ამიტომაც აღარ გავავრცობ ამ თემას. try except კონსტრუქციაში გავდივართ ავტორიზაციას. ასევე გვხვდება ლექსიკონის ტიპის ობიექტი, რომელშიც ვინახავთ შესაბამის მონაცემებს. აქვე ვიტყვი, რომ არ დამავიწყდეს. დაწუნებული ვარ, რომ ბევრი ვერ გებულობს ამ ყველაფერს, რადგან არ იცის პითონი. ახლო მომავალში ვაპირებ ვიდეო გაკვეთილების გადაღებას, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ. ასე რომ ხელი შემიწყეთ არხის განვითარებაში, რათა რაც შეიძლება ბევრმა ნახოს ეს ვიდეოები. საბოლოო მოქმედება ამ ფუნქციაში მაილის გადაგზავნაა. ვფიქრობ, არაფერი არ უნდა იყოს გაუგებარი ამ ნაწილში. ყველაზე საინტერესო კი main.py-ში ხდება. აქ თქვენ გვხვდებათ ორი უცხო მოდული, კოლორამა და tqdm-ი. პირველი გამოიყენება ტექსტის ფერის შესაცვლად, ხოლო tqdm-ი პროგრეს ბარის გამოსატანად. ფაილიდან ვკითხულობთ ლოგოს, read მეთოდის გამოყენებით. მოდულ tqdm-ს აქვს ფუნქცია ამავე სახელით, რომელიც for ციკლში უნდა გამოვიყენოთ და გადავურბინოთ ფუნქციას. ვფიქრობ, ყველაფერი გასაგებად ავხსენი. თუ რამე გაუგებარია, დაწერეთ კომენტარებში. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, მომავალ შეხვედრამდე.